Erti 500 ლარამდე მაინც არ უნდა კონდეს პენსიონერსა, რომ წამალიც იყიდოს და საზრდოც კონდეს სახში, რომ ჭამოს და შეინახოს თავი თავი. იქნება წელი ცოცხლობდა. ხო მინდა ის არა. წარამარა ჩემი შვილები როგორ შევატოხო გინდა თუ არა. მაჭამ იმასაც თავან შვილები ხონდა ჩენა უნდა. Დღესდღეობით 70 წლამდე ასაკის პირებისთვის პენსია 240 ლარითაა განსაზღვრული, ხოლო 70 წელზე მოწყობილი პენსიონერები თვეში 275 ლარს იღებენ. გორში მოქალაქეები ამბობენ, რომ პენსიის ეს ფულადი ოდენობა თვითონ თვემდე თავის საჭიროდ საკმარისი არ არის. რა არის დღესდღეობით მთავარი პრობლემა პენსიონერებისათვის და რა საჭიროებები გააჩნიათ მათ? თრიალეთმა ეს კითხვა გორში შემთხვევითობის პრინციპით რიგით მოქალაქეებს დაუსვა. ისინი ამბობენ, რომ საქართველოში არსებული ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე ყოველთვიური პენსიის ოდენობა უფროსი ასაკის მოსახლეობისთვის საკმარისი არ არის და აუცილებელია გაიზარდოს. Ну, матом пенсиებს რა ვიცი რამე, რომ გამოსავალი იყოს. ყოველდღიური პურის ფული მინდა და ყველაფერი. ძალიან პურის ღირსშნოს ისიც აღარა გვაქვს, ხო, ხედავ როგორ გაჭირდა ცხოვრება. უნდა პენსიები მოიმატოს. ყველაფერს უმატებენ, თავისთავად ხადია პენსიამაც უნდა მოიმატოს. რამდენი უნდა გაიზარდოს თქვენი? ეგ უკვე იმაცია დამოკიდებული რამდენი ოცლას გვიმატებენ, მაგრამ ისოცილარი არაფერი არ არის. ზღვაში წვეთია. მეტი არაფერი. ეხლანდელ დროში არ არის საკმარისი ნამდვილად. თორე ადრე კი, მაგრამ ეხლა ყველაფერი გაძვირდა, ყველაფერს ცეცხლი უეკიდა და რაღა არის და საკმარისი. პენსიონერებს აუნდათ, რომ ცოტა ბევრი პენსია ქონდათ, რომ არ აყოფნით შვილო. არა ყოფნით რა ქნა არ. წამლები უნდა ცვილო და ესეთი რაღაცეები. წამლებს ყიგლობ ძალიან ძვირად, ვარ მარტო ხელა, მიწის ცხოვრება და თანა ავიცერი 2000-ზე ჩავეტარე. რაღა ეხლა გამოაცხადეს, რომ ეხლა უნდა დაუმატონ ის 200 დარები. ვენდურები მაშინ ის 200 დარი ჩემთვის რაღაცა იყო, რომ ეხლა მოეცეთ ვენდინაცა. მე თანა ცესხი მაქვს აღებული და 150 ლარზე მუშაობ აი მაღაზია. იმასთან ერთად, რომ მოქალაქეების განცხადებით პენსიის ფულადი ოდენობა საკმარისი არ არის, პენსიონერები ამბობენ, რომ მნიშვნელოვნად გაზრდა საკვები პროდუქტები, მედიკამენტები და სამედიცინო მომსახურება. სწორედ ამიტომ უფროსი ასაკის მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი საპენსიო სესხით სარგებლობს, რაზეც საპროცენტო განაკვეთი საკმაოდ მაღალია და თვიურად უფრო მცირე რაოდენობით იღებენ კუთვნილ პენსიას. გამოსავალს ისინი მედიკამენტებსა და სამედიცინო მომსახურებაზე შეღავათიანი ტარიფების დანერგვაში ხედავენ. Товари проблема ის არის, რომ არა ყოფნის პენსია და მიგულის ოპერაცია მაგ გაკეთებული და წამლებში არ ამყოფნის მარტო. მეტი არა ვიცი და სხვა რა. წამ მინდა რომ ცოტა დაგვემატოს, კიდე 20 ლარი და 25 ლარი არაფერი არ არის. ხლა ვიღე პენსია და მივდივარ აფთიაქში, რომ ავიღო წამლები და მე მგონი ეს 200 ლარი არც მეყოფა, იმიტომ რომ გამოტანილი მაქვს ფული, შვილიშვილი ავად ამყავდა და ოპერაცია გაიკეთა, სოციალურად დაუცველები ვართ. ოპერაციის ფული არა ქონდა ბავშვს და გამოუტანი 1000 ლარი. რამდენი წელია მახდეინები. ხო მეკუთვნის 275 და ვიღებღა 205 ლარს. 70 საკავებენ. მე მგონი რომ არც მეყოფა ახლა მე ის წამლებს. პენსია 1000 ლარი თუ გამოვიტანე, 1000% უნდა დამიკავდეს იქა და რა ზრი აქვს. რამდენიც გინდა მოუმატონ, ყველაფერი რომ გამძვირდა შვილო და ხალხი რომ შვირები ვარ. და ეს ახლა ის რომ ვიყიდო, რა ქვიან, წამლები, პროდუქტი არ მინდა, ერთი ბოთლი ზეთი არ მინდა. აა ახლა პენსია ვიო და არ ვიცი რა ვიკედო, წამალი, საჭმელი, თუ შვილიშვილებს რააცა თუ რა, აბა ფიქრობ ჩემი აზრი ისეთი, რომ ჯამთელობა თავარი და ეხლა ის პენსია თუ იაფიქნება პროდუქტი რა უნდა რაღაცა ვიფიქროთ, რომ აი დავხარჯოთ რა პენსიამდე, რომ ვალიარა კონდეს პენსიონერს. პენსიონერების მთავარი პრობლემა ეხლა პენსიის ნაკლებობა. ამ დროში ფასები ძალიან კიდევ ემატება და ეს 250 ლარი არავის არ ეყოფა. მიუხედავად ეს ჩვენ წამლების უფრთირდება ვენები, აი ეხლა ხელფეხი მაწუხებს ძალიან. დავდივარ ერთი კვირა არის. 100 ლარი დამიჯდება ალბათ. ეგ არის ჩვენიცა. საკმარისია 400 ლარამდე მაინც უნდა ჰქონდეს პენსიონერს. იმიტომ იმას ვისაც შემოსავალი არ აქვს. მე მაგალითად კაპიკი არ მაქვს შემოსავალი. ეს უცამლებში მინდის ფული. ეკვება ხო და რა.
2018 წლის იანვრიდან 60 წლამდე პირთა პენსია 20 ლარით, ხოლო 60 წელს ზემოთმყოფი პენსიონერებისათვის 25 ხუთი ლარით გაიზრდება, რაც შეეხება მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრები პენსიონერებს. პენსიის მოცულობა 60 წლამდე ასაკის პირებისთვის გახდება 312 ლარი, ხოლო 60 წელიწადის და მეტი ასაკის პირების 300 ლარს მიიღებენ.